პირველი სტუმარი, რომელიც ჩვენ მოვიწვიეთ, გახლავთ საქართველოს გენერალური პროკურატურის წარმომადგენელი ბატონი ირაკლი ნადარეიშვილი, რომელსაც ვთხოვ დაიკავოს ადგილი და ასევე მასთან ერთად ჩვენი მოწვევით იმყოფება სხდომაზე საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი ალექსანდრე დარახველიძე, რომელსაც ასევე ვთხოვ, რომ მაგიდასთან გადმოინაცვლოს თავის მისთვის სასურველ ადგილას. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, თქვენ არაერთი წელია უკვე ხელმძღვანელობთ გენერალურ პროკურატურაში შექმნილ მართლმსაჯულების სისტემაში დაშვებული ხარვეზების საგამოძიებო დანაყოფს დეპარტამენტს. ძალიან ბევრმა უსამართლობამ გაიარა თქვენს ხელში. თქვენ ასაკვირველია, ისევე როგორც ბატონმა ალექსანდრემ, შესანიშნავად იცით თუ რა არის ჩვენი კომპეტენციის ფარგლები, მაგრამ მაინც კარგი იქნება, რომ პროცედურისთვის და საზოგადოებისთვის, ვინც გვისმენს, ეს კიდევ ერთხელ განვმარტო. რის შემდეგაც თქვენ მოგეცემათ სიტყვა და თავისუფალი თხრობის პირობებში მოგვითხრობთ იმ ფაქტების შესახებ, რომელიც ამ წლების განმავლობაში თქვენს ხელში დაგროვდა. ჩვენი კომისია არის დროებითი სუბიექტი, ანგარიშვალდებულია პარლამენტის წინაშე და მას აქვს რამდენიმე ზღვარი დადგენილი, რასაც კომპეტენციის ფარგლებს უწოდებთ. ეს არის ჯერ ესერთი დროის ფარგლები. ეს არის 2003-2012 წლები. შესაბამისად, ჩვენ ყველა მომხსენებელს და მომავალშიც მოსაწვევ პირებს ვთხოვთ, რომ ამ პერიოდით შემოიფარგლონ. შესაბამისად, ჩვენ რომც გვაინტერესებდეს, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში არ შედის რა იყო 2003 წლამდე ან 2012 წლის მერე. ეს საზღვარი შემოგვიფარგლა პარლამენტმა. და ასევე ორი კონკრეტული მიმართულება დაგვიდგინა. რეჟიმი და რეჟიმის პოლიტიკური თანამდებობის პირები. რეჟიმისა და ამ პირების საქმიანობა უნდა შევაფასოთ ჩვენ. შესაბამისად, დრო რომ დავზოგოთ ჩვენი თქვენი, აი ამ ფარგლებში რომ გვესაუბროთ და გამოწვევებზეც თუ ჩათვლით საჭიროთ რომ გითხრათ. მაგალითად, მე გამოწვევა ერთ-ერთი რაც მახსოვს, ვინაიდან მქონდა პატივი თქვენ სისტემაში მემსახურა 8 წლის მანძილზე, 2012 წლის ოქტომბრიდან რეალურად ათასობით საჩივარი განცხადება შემოდიოდა იუსტიციის სამინისტროში და არანაკლები მაშინ მთავარ პროკურატურაში. და როდესაც ჩვენ დავიწყეთ მაშინ სამინისტროში ამ საჩივარ განცხადებების დახარისხება, აღმოჩნდებოდა ხოლმე, რომ იმდენად დიდი იყო უსამართლობის განცდა, რომ ერთი და იმავე საჩივრით მოგმართავდა მსხვერპლი, მისი ადვოკატი, მსხვერპლის ოჯახის წევრი და შესაბამისად იყო ხოლმე დუბლირებები. მეორეს მხრივ აღმოჩნდებოდა ხოლმე, რომ ერთ საჩივარ განცხადებაში იყო მრავალი პირის შესახებ დანაშაულებზე ინფორმაცია. შესაბამისად, ეს მრავალპირიანი საქმე იყო. და ჩვენ ვამბობდით მაშინ, მახსოვს, ვჯელობდით, რომ ერთი საჩივარ განცხადება სინამდვილეში ერთი საჩივარ განცხადება არ არის და არის 10-12 ან მეტი, იმიტომ რომ არაერთ პირს ეხებოდა. ასევე შესაძლოა ყოფილიყო ერთი პირის შესახებ, მაგრამ მრავალეპიზოდიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ სტატისტიკა თავისთავად ყოველთვის იყო ჩვენთვის გამოწვევა, მაგრამ მთავარი არის მაინც ფაქტები. ამიტომ რა მასშტაბი დაინახეთ თქვენი მუშაობისას, რასთან ქონდა 2013-12 წლებში საქმე? რა ხასიათის ბუნების დანაშაულები იყო, კატეგორიები? ჩვენ რაც ვიცით, ის ვიცით და ამაზე გვესაუბრეთ თუ შეიძლება, ან თუ არ ვიცით, თქვენ გითხარით. ჩვენ ვიცით მაგალითად წამების საქმეები, ვიცით უსამართლოს-ასამართლოს საქმეები, ვიცით სიცოცხლის უფლების ხელყოფის საქმეები,
ვიცით ქონებების ჩამორთმევის საქმეები. აი ეს ყოველივე ფაქტებით რომ მოიცვათ, რა თქმა უნდა, იმ ფარგლებში, რასაც კანონი გასახანს მოგცემთ, რისი თქმაც შეგიძლიათ საჯაროდ, მოგისმენთ და შემდეგ წევრებს სავარაუდოდ ექნებათ კითხვები. თუ ბატონ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გამოძიება და პროკურატურა ეს არ არის ერთმანეთისგან შორს მდგარი სფეროები. რბილად რომ ვთქვა, ექნება სურვილი რომ რომელიმე კითხვას თავადაც უპასუხოს, ეს მხოლოდ და მხოლოდ წაადგება ჩვენს მუშაობას და სანამ მოგცემთ სიტყვას, მე მინდა თქვენს ხელმძღვანელებს, საქართველოს გენერალურ პროკურორს, ასევე საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს უღრმესი მადლობა გადავუხადო ამ პროცესში მონაწილეობისთვის, თქვენი ჩვენს წინაშე წარმოდგენისთვის და ხაზი გავუსვა იმ ძალიან მნიშვნელოვან წვლილს, რომელიც პირველ რიგში შინაგან საქმეთა მინისტრსა და სამინისტროს პროკურატურასთან ერთად შეაქვს იმ დიდ საქმეში, რასაც ქვია დღევანდელ საქართველოში, ჩვენ სახელმწიფოში, ქვეყანაში სტაბილურობის უზრუნველყოფა. ეს არ არის მარტივი საქმე, ამიტომ თითოეულ პოლიციელს პირველი პირის ჩათვლით და თქვენ ასევე მინდა რომ დიდი მადლობა გითხრათ დასაწყისშივე. დასასრულს კიდე გადაგიხდით მადლობას მონაწილეობისთვის. გისმენთ ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ქალბატონო თია, მივესალმები კომისიის წევრებსა და ამსა საზოგადოებას. წარმოგიდგენთ ჩემდამი დაქვემდებარებული დეპარტამენტის ანგარიშსაც და წარმოგიდგენთ ერთიან სურათს საქართველოს გენერალური პროკურატურის საგამოძიებო დანაყოფების მიერ გატარებული სამუშაოებისა, რომელიც უფრო თვალსაჩინოდ გახდის იმ შედეგებს, რომელიც მიღებულია დღემდე. როგორც მოგეხსენებათ, 2015 წლის მარტის თვეში საქართველოს გენერალურ პროკურატურაში შეიქმნა სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტი. მისი ფუნქცია განისაზღვრა 2012 წლამდე ჩადენილი შესაძლო დანაშაულებრივ ფაქტებზე, მათ შორის წამების, არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის, ასევე იძულებით ქონების ჩამორთმევის ფაქტების შესწავლა, გამოძიების წარმოება სახელმწიფო ბრალდების მხარდაჭერა სასამართლოებში. დეპარტამენტის წარმოებაში დღეის მდგომარეობით 422 სისხლის სამართლის საქმეა. თქვენ ახსენეთ ქალბატონო თია, რომ რამოდენიმე 1000 განცხადებები, არაერთი 1000 იყო იმ პერიოდში დაგროვილი და გადმოგზავნილი აღნიშნულ დეპარტამენტში. ნამდვილად ასე იყო და ნამდვილად გეთანხმებით იმაში, რომ რიგ შემთხვევებში დუბლირება ხდებოდა, როდესაც ერთ-ეგივე პირი მიმართავდა მაგალითად საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, იუსტიციის მინისტრს, გენერალურ პროკურორს. ჩვენი დეპარტამენტის მიერ მოხდა ასეთი განცხადებების დახარისხება, სისტემატიზაცია და სპეციფიკის მიხედვით დალაგება, რათა უფრო გაადვილებულიყო შემდგომ მათზე სამართალწარმოება. თავდაპირველ ეტაპზე აღნიშნული განცხადებები დახარისხდა და მოექცა 485 სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული სისხლის სამართლის საქმის ნომრის ქვეშ იყო არაერთი სავარაუდო დანაშაულებრივი ეპიზოდი. მაგალითისთვის რომ მოგიყვანოთ, მაგალითად საქართველოს პარლამენტიდან გადმოგზავნილი იქნა დადგენილება პოლიტპატრონების და პოლიტდევნილების ცნობის შესახებ. აღნიშნული იყო 190 პირზე და პლუს პოლიტდევნილები 25 პირზე. აღნიშნული საქმეზე დაიწყო ერთი სისხლის სამართლის საქმის ნომრის ქვეშ გამოძიება, მაგრამ ეს იმას ნიშნავდა, რომ ამ საქმეში კონკრეტულად იყო 215 ეპიზოდი გამოსაძიებელი. შესაბამისად, ჩვენ არ უნდა შეგვიყვანოს იმ ციფრმა შესწრომაში, რასაც ქვია 485 სისხლის სამართლის საქმე, რომელიც დაიწყო, იქ ნამდვილად იყო რამოდენიმე და დღესაც რჩება, გაცილებით მეტი შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 2000 ეპიზოდზე მეტი დღესაც არის გამოსაძიებელი და თავმოყრილია ამ 422 სისხლის სამართლის საქმეში. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს მიერ გაწეულ სამუშაოს. დეპარტამენტის შექმნიდან, ანუ 2015 წლის მარტიდან და 2015 წლის აპრილში დაკომპლექტდა დეპარტამენტი და სრული შემადგენლობით, ფაქტობრივად სრული დატვირთვით დაიწყო ამ პერიოდიდან მუშაობა. დღეის მდგომარეობით დაზარალებულად ცნობილი არის 488 პირი. მათგან 335 პირს პროკურატურის შემაჯამებელი გადაწყვეტილების საფუძველზე
უკვე დაუბრუნდათ ან ნაწილის მიმართ უკვე დაბრუნების პროცესია საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს მიერ დაახლოებით 67 მილიონი ლარის ღირებულების ქონება. აღნიშნული ქონება წარმოადგენდა როგორც უძრავ ისე მოძრავ ქონებებს და მათი სპეციფიკაციის მიხედვით შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად დაბრუნებულია 176 მხოლოდ მიწის ნაკვეთი, 8 საცხოვრებელი ბინა, აგარაკები, საოფისე და კომერციული ფართები, სააქციო საზოგადოება ენგურის სამედიცინო კომპლექსი, აკურას ღვინის ქარხანა, რომელზედაც შემდეგ უფრო გავამახვილებ ყურადღებას. გორში მდებარე სასტუმრო და საცურაო კომპლექსები, შობის პანსიონატის ტერიტორია, 2 თვითმფრინავი, 13 შველმფრენი, 83 ავტომობილი, ოქროს სხვადასხვა ნაკეთობები, დაბრუნებულია ფიროსმანის 2 ფელწერული ტირო, ანტიკვარული წიგნი, ანტიკვარული იარაღი და სხვა ქონების შემონათვალები, რომელიც შორს აგვიყვანს და მე მგონი თვალსაჩინოებისთვისაც საკმარისია. რაც შეეხება დამატებით ფუნქციას, 2016 წლის 24 ივნისს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში განხორციელებული ცვლილებები გახდა კანონიერ ძალაში შესული გამამტყუნებელი განაჩენების გადასინჯვის ეფექტიანი და სწორი სამართლებრივი მექანიზმი. აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ დეპარტამენტმა დაიწყო არაერთ სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება, რომლის ფარგლებშიც უფლებების არსებითად დარღვევის ფაქტზე მიჩნეული იქნა 124 ყოფილი მსჯავრდებული და მინდა გითხრათ, რომ ეს პირები დღეს გამართლებული არიან. გარდა ამისა, გენერალური პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის დეპარტამენტის პროკურორები გადიოდნენ სხვა სისხლის სამართლის საქმეებზე. მაგალითად, 19 პირის მიმართ, რომლიდანაც 13 ატარებდა პოლიტპატიმრის სტატუსს, ჩვენ ჩავერთეთ ამ საქმეებში, ცანით მათი უფლებების არსებითად დარღვევის ფაქტები, უარი ვთქვით სახელმწიფო ბრალდების ხარდაჭერაზე და შესაბამისად ამ პირებზეც დადგენილი იქნა გამამართლებელი განაჩენი. საერთო სურათის წარმოსადგენად საერთო ჯამში დღეის მდგომარეობით გამართლებულია უკვე 153 ყოფილი მსჯავრდებული, მათგან 53 პირი ატარებს პოლიტპატიმრის სტატუსს. დეპარტამენტის მუშაობის შედეგად ასევე გახსნილი იქნა ცემა წამებისა და არადამიანური მოპყრობის 22 სხვადასხვა ფაქტი. დეპარტამენტის მუშაობის შედეგად მხილებული იქნა 98 საჯარო მოხელე. სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებული იქნა 31 მაღალი და უმაღლესი თანამდებობის პირის მიმართ. დისკრეცია გამოყენებული იქნა 52 პირის მიმართ, განრიდება 6 პირის მიმართ. დევნის არ დაწყების დადგენილება გამოტანილი იქნა 8 პირის მიმართ გარდაცვალების ფაქტზე. გარდა აღნიშნულისა, გამოძიებით მხილებული იქნა 10 არასაჯარო მოხელე, რომელთაგან 2 პირის მიმართ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა, 4 პირის მიმართ გამოყენებული იქნა განრიდება, 3 პირის მიმართ დისკრეცია, 1 პირის მიმართ მისი გარდაცვალების გამო გამოტანილი იქნა დევნის არ დაწყების დადგენილება. მხილებულ საჯარო მოხელეები წარმოადგენდნენ, როგორც უკვე აღვნიშნე, როგორც უმაღლესი თანამდებობის მქონე პირებს, ისე რიგით საჯარო მოხელეებს. გაცხადებული სახელმწიფო სისხლის სამართლის პოლიტიკის თანახმად და ამ დეპარტამენტის შექმნისთანავე დაანონსდა, რომ მათ ისინი ვინც ითანამშრომლებდა გამოძიებასთან, ხელს შეუწყობდა აანაზღაურებდა ზიანს, ნებაყოფლობით, ასევე დაეხმარებოდა გამოძიებას სხვა რთული და მრავალეპიზოდიანი საქმეების გახსნაში და გამოძიებაში, მათ მიმართ გამოყენებული იქნებოდა საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებული შეღავათები. და სწორედ რიგითი საჯარო მოხელეების თანამშრომლობის შედეგად ასე თუ ისე გამარტივდა და შესაძლებელი გახდა მაღალი თანამდებობის პირების მხილება. თვალსაჩინოებისთვის რომ წარმოგიდგინოთ, დეპარტამენტის მუშაობის შედეგად მაგალითად ყოფილი გენერალური პროკურორი ზურაბ ადეიშვილი 3 სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე იქნა პასუხისგებაში მიცემული და დღეის მდგომარეობით 3 საქმეზე დამდგარი არის გამამტყუნებელი განაჩენი. შეგახსენებთ, რომ ესენი იყოს ღვინის ქარხანა აკურას იძულებით დათმობის ფაქტი, ტელეკომპანია იბერიის იძულებით დათმობის ფაქტი და კობა დავითაშვილის თავისუფლების უკანონო აღკვეთისა და მასზე განხორციელებული ძალადობის ფაქტი. მე მოხსენების დასაწყისში ვთქვი, რომ აკურაზე შევშერდებოდი ღვინის ქარხანა აკურაზე და რატომ. ეს საქმე დეპარტამენტის პრაქტიკაში იქცა ერთ-ერთ ყველაზე თვალსაჩინო მაგალითად, როდესაც სახელმწიფო სტრუქტურები, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოები
ერთმანეთთან კოორდინირებულად შეთანხმებული მუშაობის შედეგად ახდენდნენ კერძო საკუთრებაში არსებული ქონებების მიქცევას სახელმწიფო საკუთრებაში. კერძოდ, როგორც მოგეხსენებათ, იყო საქართველოს საზღვაო ბანკი აჭარის ტერიტორიაზე და იმჟამინდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა აღნიშნული ბანკის ლიკვიდაცია, როგორც ძველი ხელისუფლების, ანუ ასლან აბაშიძის ხელისუფლებასთან დაკავშირებული პირების და ზოგიერთი თანამდებობის პირების ინტერესების სფეროში შემავალი საბანკო სექტორის. თუმცა მოხდა ისე, რომ უშიშროების მინისტრი იმჟამინდელი ივანე მერაბიშვილისა და იმჟამინდელი გენერალური პროკურორის ზურაბ ადეიშვილის მიერ ჩატარდა გაერთიანებული თათბირი, სადაც გაიცა დავალებები როგორც ეროვნულ ბანკზე, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებზე, პროკურატურის თანამშრომლებზე, საგადასახადო სამსახურის თანამშრომლებზე და სხვა პირებზე, საჯარო უწყების თანამშრომლებზე, რათა 2 თვის ვადაში მოეხდინათ გაცემული კრედიტების მაქსიმალურად ამოღება, ეიძულებინათ კრედიტორები დაეფარათ 2 თვეში მიღებული გრძელვადიანი კრედიტები და თუ იმ შემთხვევაში ვერ ხერხდებოდა ფულადი თანხებით კრედიტების დაფარვა, უსასყიდლოდ დაეთმობინებინათ ის ქონებები, რაც შეძენილიყო ან კრედიტებით, ან უბრალოდ გააჩნდათ საკუთრებაში. ხოლო სალიკვიდაციო ანგარიში შექმნილი იქნა აჭარის ეროვნული ბანკის ფილიალში. შესაბამისად, ერთ-ერთ ესეთ საქმეს წარმოადგენდა ქარხანა აკურა, რვინის ქარხანა აკურა, რომელიც დღემდე წარმატებულად მუშაობს და სწორედ მისი ყოფილი ხელმძღვანელები მოდებაც და მეგრელიშვილი აიძულეს ნოტარიული წესით დაეთმო და გადაეცა მათ მიერ უკვე ინვესტიცია ჩადებული და ნაწილობრივ გამოსყიდული რვინის ქარხანა სახელმწიფო საკუთრებაში. დეპარტამენტის მუშაობის შედეგად ასევე მხილებული იქნა გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე იგივე ტელეკომპანია იბერიის საქმეზე, რომელიც გიორგი ლაცაბიძე, რომელიც ასევე არის დღეს მდგომარეობით მსჯავრდებული. მხილებული იქნა ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე კახაბერ დამიანი, ეგრეთ წოდებული სონის ცენტრი, ალბათ იცით, რუსთაველზე მდებარეობდა ამ ცენტრის იძულებით დათმობის ფაქტზე. ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის მიმართ დაწყებული იქნა სისხლის სამართლის დევნა, ვინაიდან ის როგორც უშიშროების მინისტრი ისე ახორციელებდა სწორედ ჩემს მიერზე მოხსენებულ რვინის ქარხანა აკურის დათმობის საქმეს და თავისთავად წარდგენილი იქნა ბრალდება და დამდგარია განამტყუნებელი განაჩენი. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი უფროსის თემურაზ პატარიძის მიმართ დაწყებული იქნა სისხლის სამართლების დევნა და დღევანდელი მდგომარეობით დამდგარია განამტყუნებელი განაჩენი. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დასავლეთ რეგიონალური მთავარი სამმართველოს უფროსის კონსტანტინე არჩაიას მიმართ დღეს მდგომარეობით დასრულებულია საქმე და დამდგარია 4 სხვადასხვა ეპიზოდზე განამტყუნებელი განაჩენი, მათ შორის ბიზნესმენებისაგან თანხების გამოძალვისა და სახელმწიფო სასარგებლოდ ავტომობილების იძულებით ყიდვისა და ჩუქების ფაქტზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტის თბილისის ტერიტორიული სამმართველოს უფროსის ყოფილი მოადგილის დავით ევნოზაშვილის მიმართ დაწყებული იქნა დევნა და დღევანდელი მდგომარეობით დამდგარია განამტყუნებელი განაჩენი. ეს საყოველთაოდ ცნობილი საქმეა, ეგრეთ წოდებული ფოტოგრაფების საქმე. ამავე საქმეზე მიცემული იქნა პასუხისგებაში ციხის დირექტორი ბატონი მუხაძეც. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსის მოადგილე დავით ქარსელაძე მიცემული იქნა პასუხისგებაში და დამდგარია განაჩენი ყობა დავიდაშვილის მიმართ განხორციელებული დანაშაულის თავისუფლების უკანონო აკვეთისა და განხორციელებული ძალადობის ფაქტზე. ასევე ყვალის იზოლატორის უფროსი, საჯელასრულების დეპარტამენტის სხვადასხვა განყოფილებისა და რეჟიმების უფროსები. მე თვალსაჩინოებისთვის დეპარტამენტის მიერ სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული მაღალი თანამდებობის პირები ჩამოთვალე, რა თქმა უნდა, ამათ გარდა კიდევ არიან მიცემული ის რიგითი თანამშრომლები, რომლებიც მხილებული იქნენ სასტიკ არაადამიანურ დამამცირებელ მოპყრობაში. უნდა აღინიშნოს, რომ დეპარტამენტის შექმნამდე და დღეს მდგომარეობითაც გენერალური პროკურატურის სხვადასხვა საგამოძიებო დანაყოფები აქტიურად ახორციელებენ და ახორციელებენ დღესაც საჯარო მოხელეთა მიმართ სხვადასხვა სახის დანაშაულის გამოძიებას და დეპარტამენტის მიერ წარმოდგენილი ის ანგარიში მხოლოდ ნაწილია საერთო სურათისა. არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე 2013-2024 წლებში მაგალითისთვის მიცემული იქნა სისხლის სამართლის პასუხისგებაში 215 საჯარო მოხელე. ამათგან 89 პირი იყო პენიტენციური დაწესებულების თანამშრომელი,
ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი 126 პირი. 215 პირის მიმართ დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნის მუხლობრივი მაჩვენებელი არის შემდეგი. წამების მუხლით 154 პრიმა, 50 პირი იქნა მხილებული და წარდგენილი იქნა ბრალდება. მათ შორის პენიტენციური 30 და შინაგან საქმეთა სამინისტროს 20 თანამშრომელი იქნა მიცემული პასუხისგებაში. დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობა 154 ტერცია მუხლით, 68 პირი ერთობლიობაში, როგორც პენიტენციური, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროს. 333 მუხლით და 332 მუხლის მესამე ნაწილებით, რაც გულისხმობს სამსახურე უფლებამოსილების გადამეტებას და სამსახურე უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას. პირველ შემთხვევაში პასუხისგებაში მიცემული არის 108 პირი, მეორე შემთხვევაში 12 პირი. შენიშვნა მაქვს ეს მექნება ესეთი, რომ მუხლობრივი მაჩვენებელი დევნა დაწყებული პირების ციფრობრივ მაჩვენებელს არ დაემთხვევა. ვინაიდან ერთ პირს შეიძლება კონდეს 2, 3 და მეტი დანაშაული ჩადენილი, 2, 3 და მეტი მუხლის ერთობლიობით შესაძლოა ის იყოს ბრალდებული. ამიტომ გაუგებრობას რომ არ კონდეს ადგილი შემდგომ სტატისტიკური მონაცემების განხილვისას, რომ იცოდეთ მეც დღეს წარმოგიდგენთ მხოლოდ ცალკეული დევნა დაწყებული პირების სტატისტიკურ ანგარიშს და გაწეულ სამუშაოს. უფრო მეტი თვალსაჩინოებისთვის ჩემს მიერ ჩაშლილი იქნა და წარმოგიდგეთ თანამდებობრივი პოზიციების მიხედვით იმ პირებს, ვიზეც განხორციელდა სისხლის სამართლებრივი დევნა და დამდგარი იქნა გამამტყუნებელი განაჩენი. მაგალითისთვის, პენიტენციური დეპარტამენტის 3 უფროსი იქნა პასუხისგებაში მიცემული. პენიტენციური დეპარტამენტის უფროსის მოადგილე 3 პირი, ანუ 3 სხვადასხვა პირზე აქვს ლაპარაკი. პენიტენციური დაწესებულების 16 დირექტორი. პენიტენციური დაწესებულების დირექტორის მოადგილე 8 პირი, პენიტენციური სისტემის სხვა თანამშრომელი, რომელიც იგულისხმება როგორც რეჟიმის უსაფრთხოების თანამშრომლები, ისევე ბადრაგი და სხვა 59 პირი. ეს ჩემს მიერ ჩამოთვლილი მონაცემები ჯერჯერობით ეხება მხოლოდ იმ 4 მუხლს, რომელიც დავასახელეთ: წამებას, არადამიან დამამცირებელ მოპყრობას და სამოხელეო დანაშაულს ჩადენილის ძალადობით. რაც შეეხება პოლიციის 126 თანამშრომელს, მათი წოდებების შემდეგნაირია და პოზიციები. პასუხისგებაში მიცემული იქნა და დევნა დაწყებული იქნა შინაგან საქმეთა 2 მინისტრის მიმართ, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის 2 უფროსის მიმართ, სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის 1 დირექტორის მიმართ. დევნა დაწყებული იქნა და გამამტყუნებელი განაჩენებელი დგას პოლიციის 26 უფროსის მიმართ. პოლიციის უფროსის მოადგილე 7 პირი იქნა პასუხისგებაში მიცემული, პოლიციის განყოფილების უფროსი 2 პირი, პოლიციის განყოფილების უფროსის მოადგილე 3 პირი, პოლიციის სხვა თანამშრომელი 83 პირი. გარდა აღნიშნულისა, სამოხელეო დანაშაულით 332 და 333 მუხლების პირველი და მეორე ნაწილებით ბრალდება წარედგინა 152 პირს. მათ შორის ნაწილს ამ პირთაგან ჩადენილი ჰქონდა სხვა დანაშაულებიც, ისეთი როგორც იყო წამება, კვლელობა, ფინანსური დანაშაულები და სხვა კატეგორიის დანაშაულები. 2012 წლის 1 ოქტომბრამდე ჩადენილი დანაშაულების ფაქტებზე პროკურატურის მიერ გაწეული სამუშაოს ერთიანი სურათის შესაქმნელად წარმოგიდგენთ შემდეგ შედეგებს. სულ მხილებული იქნა 554 საჯარო მოხელე. როგორც გენერალური პროკურატურის, პენიტენციური სისტემის, პოლიციის, ასევე კონსტიტუციური უსაფრთხოების ერთობლივი ციფრი არის ეს. ანუ 554 პირის მიმართ პირი იქნა მხილებული. სისხლის სამართლის დევნა, სამართლებრივი დევნა დაწყებული იქნა 398 პირის მიმართ. განრიდება დისკრეცია გამოყენებული იქნა 157 პირის მიმართ. დევნის არ დაწყება გარდაცვალების გამო 8 პირის მიმართ. ხანდაზმულობით შეწყდა 1 პირის მიმართ. ამ მონაცემებში უკვე შესულია სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის დეპარტამენტის მაჩვენებელიც. აქვე თქვენს ყურადღებას გავამახვილებ იმ ფაქტორზე, მოხელეთა მიერ ჩადენილი დანაშაულების ფაქტები არის გაცილებით მეტი. თვითონ დანაშაულებრივ ეპიზოდებს გულისხმობ და სცილდება დანაშაულში მხილებულ, როგორც უკვე აღვნიშნე, პირთა ციფრობრივ რაოდენობას. აი ეს 554 ადამიანის მიერ ჩადენილი დანაშაულების რაოდენობა არის გაცილებით მეტი.
მაგალითისთვის თვალსაჩინოებისთვის შემიძლია წარმოგიდგინოთ, რომ მაგალითად საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ დაწყებულია 4 სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე დევნა, ხო? და მათ შორის ორ საქმეზე უკვე დამდგარი განამტყუნებელი განაჩენი. ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის მიმართ დაწყებულია 6 სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე დევნა და დამდგარია განამტყუნებელი განაჩენები. ასევე გენერალური პროკურორის ზურაბ ადაიშვილის მიმართ ის მსჯავრდებულია 6 სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე. ანუ ჩვენი სტატისტიკის მიხედვით ანალიზი რომ გავაკეთოთ, ამ შემთხვევაში 3 პირია, მაგრამ 16 სისხლის სამართლის საქმეა. ამდენად სწორედ იმ ფაქტორზე მინდა რომ ხაზი გავუსვა, რომ შეიძლება ერთი მაგალითად პენიტენციური დაცემულების თანამშრომელს ჰქონდეს 3, 4, 5 და მეტი პირის მიმართ წამებისა და არადამიანური მოპყრობის ფაქტები ჩადენილი. ანალოგიური შეიძლება ითქვას ქონების იძულებით დათმობის ფაქტებზე. ამდენად ზუსტი სტატისტიკა თუ რამდენი დანაშაულებრივი ეპიზოდი და ფაქტი იქნა გახსნილი, ახლა თქმა ძალიან ძნელი იქნება, ვინაიდან არის მიმდინარე საქმეებიც, მაგრამ ერთობლივი რაღაც საერთო სურათის შესაქმნელად გონებ ჩემს მიერ წარმოდგენილი სტატისტიკა საკმარისი არის. მადლობა ბატონო ირაკლი. თქვენ და სრულიად ასე ვთქვათ პროკურატურის ორგანოებმა 2012 წლიდან დღემდე ძალიან დიდი სამუშაო გასწიეთ. მტკიცებულებების შეგროვება ხშირად ალბათ არ იყო ადვილი და ასევე განაჩენის დაყენება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ განაჩენი ჩვენი ხელისუფლების პირობებში უკვე მტკიცებულებებს უნდა დაყრდნობოდა და არა ვთქვათ პროკურორის წერილობით ან ზეპირ განცხადებებს მხოლოდ. ამიტომ დიდი მადლობა გაწეული სამუშაოსთვის და ის რაც გაქვთ დარჩენილი და ბოლომდე მისაყვანი ამ პროცესში წარმატებებს გისურვებთ. მე ერთადერთი შეკითხვა მაქვს, თუმცა იმედი მაქვს რომ ჩვენ თანამშრომლობას გავაგრძელებთ სანამ ეს კომისია იარსებებს. თქვენ ვინც პირველი დღიდანვე სწავლობდით ამ საქმეებს. შეგიძლიათ თუ არა დასკვნა გააკეთოთ როგორ მუშაობდა სისტემა. თქვენ ახსენეთ მინისტრები, გენპროკურორები, ახსენეთ პენიტენციური სამსახურის ხელმძღვანელები, ახსენეთ რიგითი თანამშრომლები. მე უფრო რიგითი თანამშრომლების ნაწილში მაქვს შეკითხვა. მათი ქცევის შესწავლა არ არის ჩვენი კომისიის კომპეტენცია, მაგრამ როდესაც ჩვენ უნდა დავახასიათოთ ისინი, ვინც მართავდნენ სახელმწიფოს, ეს კონკრეტული შეკითხვა ჩემთვის მნიშვნელოვანია დასახასიათებლად რეჟიმის. რიგითი თანამშრომლები, ვინც თქვენ, ვის წინააღმდეგაც თქვენ საქმეები გამოიძიეთ და მერე სასამართლოში განაჩენიც დადგა. რა იკვეთება, რომ გაიგეს სისტემა როგორ მუშაობდა და რა მიმართულებით მიდიოდა, მერე ავტომატურ რეჟიმში თვითონ იქცეოდნენ ისე როგორც იქცეოდნენ და ჩადიოდნენ სამართალ დარღვევას, თუ თითქმის ყოველ ჯერზე ეს იყო კონკრეტული ვინმეს მიერ გაცემული დავალება, ინსტრუქცია, თუ ეს იყო რაღაცა შერეული ერთიც და მეორეც. თუ იძლევა ეს საქმეები აი ესეთი ტიპის დასკვნის გაკეთების საშუალებას. დიახ. მოგახსენებთ, თუ თავდაპირველად ეს მხოლოდ უშუალო ხელმძღვანელების დავალების შესაბამისად ხდებოდა. მაგრამ შემდეგ უკვე შეგვიძლია ჩავთვალოთ ასე რომ დავალების მიცემა აღარ იყო საჭირო, უკვე გაცხადა სისხლის სამართლის პოლიტიკა იმჟამინდელი, რომელიც ერთგვარ წახალისებასაც უწყობდა ხელს. აი მაგალითისთვის რომ მოგიყვანოთ, რაღაც შეჯიბრობითობის პრინციპი ჩამოყალიბდა სხვადასხვა სტრუქტურებს შორის, აბა ვინ უფრო მეტ ქონებას დააბრუნებდა სახელმწიფო ბიუჯეტში, ყოველგვარი გამოძიების გარეშე, სახელმწიფო საკუთრებაში ბალანსი. ანუ რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? შესაძლოა ადამიანს ქონოდა დანაშაული ჩადენილი, მაგრამ არასწორად დამახინჯებულად აღქმულმა სწრაფმა მართლმსაჯულებამ ძალიან ბევრი რიგითი მოხელე შეიყვანა შეცდომაში. თუ ისინი აიძულებდნენ მაგალითად ქონების მესაკუთრეს ყოველგვარი გამოძიების გარეშე, რომ მიექცია ეჩუქებინა მის ფლობელობაში არსებული ქონება
იმ შემთხვევაში აღარ დაიწყებდნენ მის მიმართ დევნად, ხოლო წინააღმდეგ შემთხვევაში მაგალითად ბოლო ეტაპზე ესეთ შედარებას მოიყო, საჭიროც აღარ იყო დამუქრება. უბრალოდ ეუბნებოდნენ ესეთ რაღაცას, რომ აი თქვენ თუ ამას არიზავთ, გაგასამართლებთ და მერე ხომ იცით ციხეში რა პირობებია. აი ეს ორი ფრაზა უკვე საკმარისი ხდებოდა. ანუ თქვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე რომ ყველა დაზარალებულს ცემა წამებისა და არადამიანური მოპყრობის შედეგად უხდებოდა გონების დაბრუნება. მათი გარკვეული ნაწილისთვის აი ეს ფრაზები, ეს პრევენციული გამაფრთხილებელი ფრაზებიც უკვე საკმარისი ხდებოდა, რათა ისინი წასულიყვნენ და გადაეფორმებინათ გონებები სახელმწიფოსთვის. ეს იყო მცდარად აღქმული სახელმწიფოს ინტერესიც. ჩემი გადასახედა როგორც პროკურორი ამას ვიტყვი, ვინაიდან ყოველგვარი მტკიცებულებების და სამართალწარმოების გარშე თუნდაც დამნაშავე პირის რაიმე ფორმით იძულება საკუთრების დათმობაზე არაფერს ვიძახი, როცა უდანაშაულო ადამიანის საკუთრებაში და საკუთრების კეთილსინდისიერი ფლობელის საკუთრებაში არსებული ქონების ამოღება ხდებოდა სხვადასხვა მეთოდებით. ამდენად მე ვფიქრობ, რომ ამას ჰქონდა თავდაპირველად ერთგვარი ბრძანება განკარგულების გაცემითი ხასიათი და შემდგომ უკვე ჩაშლილი იყო ქვედარგოლებში, როგორც სისხლის სამართლის საქმის პოლიტიკა, სისხლის სამართლის პოლიტიკა სახელმწიფოსი და უკვე უსიტყვოდ ხდებოდა ამ პოლიტიკის გატარება სხვადასხვა დანაყოფების მიერ, სხვადასხვა საჯარო მოხელეების, სხვადასხვა სახელმწიფო სამსახურების მიერ. ამდენად არ იყო საჭირო თითოეულ საქმეზე ხელმძღვანელს ებრძანებინა. პირიქით, დამახინჯებული ინტერესი იყო და ერთგვარი წინსვლის, ერთგვარი დაწინაურების გარკვეული წინაპირობაც იყო, მაგალითად თუ ვინმე დაუშვათ გარკვეული რაოდენობის პირებს ამხელდა, გარკვეული რაოდენობის ქონებას დააბრუნებდა სახელმწიფო საკუთრებაში და ამისთვის იყო დადგენილი გარკვეული პრემიას მიიღებდა, წინსვლა იქნებოდა, წოდებას მიიღებდა, ასე შემდეგ. ანუ ეს გადაიქცა ერთგვარ სამართალწარმოების პროცესში დასაქმებულ პირთა სამსახურებრივ ყოველდღიურობად. გარკვეული პერიოდის შემდეგ. მანამდე, რა თქმა უნდა, იყო კონკრეტული ბრძანებები, კონკრეტული დათმობები, კონკრეტული განკარგულების გაცემები კონკრეტულ ბიზნესებთან, საკუთრებასთან ან მოქალაქეების მიმართ. მე წევრებს მინდა ბოდიში მოუხადოთ, თქვენმა პასუხმა მაიძულა, რომ რამდენიმე პატარა შეკითხვა დაგისვათ. შევაგროვოთ ჯობს კითხვები და შემდეგ ერთიანად თქვენ მოინიშნეთ თუ შეიძლება და ყველას კითხვას მერე თქვენ გასცემთ პასუხს. ესე იგი, რას თქვენ ბრძანეთ იქიდან გამომდინარე გეკითხებით? ქონებრივ მიმართულებით გასაგებია, რომ ერთხელ განისაზღვრა სისხლის სამართლის პოლიტიკა, თავიდან შეიძლება გაუჭირდათ ქვედარგოლებს იმის გაგება, რა ტიპის სახელმწიფო ინტერესია, რომ ადამიანს უნდა წაართვა ის, რაც მას აქვს, ანუ საკუთრება, მაგრამ შემდეგ ეს შეირაცხა როგორც სახელმწიფო ინტერესი და უკვე ავტომატურ რეჟიმზე გადავიდა. იგივე იყო წამებასთან და ადამიანურ მოპყრობასთან დაკავშირებით თუ არა, საქმებიდან რა ჩანს, ანუ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ხელმძღვანელმა თქვა, რომ შეიყვანეთ და მიხედეთ, ხო? ილად რომ ვთქვათ, მაშინელ სასჯელ ახსურების სისტემაში და მერე უკვე ქვედარგოლებმა გაიგეს, რომ ასე იმართება სასჯელ ახსურების სისტემა და იქ კონკრეტული დავალება აღარ იყო საჭირო. ეს ერთი. მეორე, ამ საქმეების გამოძიების ფარგლებში რა დასკვნის გაკეთება შეგიძლიათ თქვენ მსხვერპლების, ანუ დაზარალებულად ცნობილი პირების თქვენ შემთხვევაში, მეუღლეებსა და ადვოკატებზე. ანუ შეიძლება ჩვენ თქვათ, რომ სისტემატურად, როდესაც ვთქვათ, ბიზნესმენს ართმევდნენ ქონებას, მის წინააღმდეგ ერთ-ერთი არაღად გამოყენებული იყო მეუღლე, ნათესავი, ან შვილი, ან ის, ვინც არის მოწყვლადი და სიკეთე უნდა შენთვის და პრაქტიკულად ყველაფერზე ხელს მოაწერს, ოღონდ კი გადაგარჩინოს, ეს თუ იკვეთება როგორც ერთ-ერთი მიმართულება და იყო თუ არა, გაძლევთ თუ არა ეს საქმეები საფუძველს თქვათ, რომ პროკურატურაშივე იყო ადვოკატების კონკრეტული ჯგუფი, ვინც პროკურატურაზე მუშაობდა, ეგრეთ წოდებული მიჩენილი ადვოკატები, მე გვარები კი არ მაინტერესებს, მე ინსტიტუტზე გელაპარაკებით, ხომ არ არსებობდა ასეთი მიჩენილი ადვოკატი, რომ თუ მე უნდა წამართვა სასტუმრო, ჯობია რომ ის ადვოკატი კი არ აიყვანო, სხვა ადვოკატი აიყვანე, რომელიც ჩემთან კარგად თანამშრომლობს და მე სასტუმროს რო წაგართმევ, მაგალითად არ გაწამებ.
ან ნაკლებ ფულს მოგატანინებ თუ ეს ადვოკატი გეყოლება. აი ესეთი რაღაცები თუ იკვეთება და ბოლოს თქვენ ბრძანეთ რომ შეჯიბრი იყო მე უწყებებს შორის ვინმე თქონებას დააბრუნებინებდა როგორც თვითონ ეძახდნენ და ჩვენ ამას უწოდებთ წართმევას, ჩამორთმევას და უკანონო ქმედებას. ეს ყველაფერი სადღაც ხო იყრიდა შემდეგ თავს. ეს ხომ ასე არ იყო რომ ყველა უწყება ერთმანეთს ეჯიბრებოდა. ვიღაცას ხო უნდა ეთქვა რომ აი ეს უწყება უფრო დაწინაურდა ამ უკანონობაში და ვიღაცამ ნაკლებად. იყო ასეთი თავი სისტემის, ვისაც ანგარიში ბარდებოდა. არაოფიციალურად რა თქმა უნდა, რომელიც შენიშვნას მოგცემდა თუ მაგალითად კარგად ვერ იმუშავე და კარგად ვერ გაუბედურე ვიღაცა. აი თუ იყო თავი ვიღაცა, ვინც იბარებდა ამ ანგარიშს. წევრებს ხო შევაგროვოთ კითხვები. გირჩევნიათ ჯერ ამას გასცეთ პასუხი. მოდით, ჯერ სამ კითხვას გავცეთ პასუხს და მე უკვე თქვენ როგორც გაგიაზრდეთ. კითხვა იყო თუ არა კონკრეტული დავალებები, იგივე ცემაწამება არადამიანური მოპყრობის მიმართები და იყო თუ არა შემდგომ საჭირო ასეთ დავალების გაცემა. ანალოგიური შემიძლია გიპასუხო თუ თავდაპირველად რა თქმა უნდა ხდებოდა კონკრეტული ხელმძღვანელი პირების მიერ, მაგალითად საჯელოსნობის ნომერ მერვე დაწესებულების დირექტორის მიერ ასეთ დავალების მიცემა, მაგრამ შემდეგ უკვე ასეთი წესები ქცევის, ანუ მოქცევის წესები პატიმრებთან დამკვიდრდა და ეს ცალკეულ კონკრეტულ პირზე მითითებას აღარ საჭიროა, მაგალითად ყველა მიცოდა მაგალითად კარანტინი როგორ უნდა დაეშალათ. აქ აღარ იყო საჭირო რომ ვიღაცა ჩასულიყო და ეთქვა რომ ეხლა შენ ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე. მეორე კითხვა, შვილი მეუღლით ოჯახის წევრით დამუხრების ფაქტები ქონდა თუ არა და შეხვდა თუ არა. დიახ, ასეთი ფაქტებით შეხვდა მაგალითად ემუქრებოდნენ რომ თუ არ დათმობდა ქონებას მის მეუღლეს, რომელსაც ქონდა რაღაცა შეპესე, მაგალითად შევიდოდა იქ საგადასახადო შემოწმება, ფინანსური პოლიცია დაიჭერდნენ და ასე შემდეგ. ასევე შვილზეც შეხვდა კი ბატონო გამოძიების პროცესში მუქარა, თუმცა ამ პირების სახელ და გვარებს მე ვერ გავაჟღერებ. რაც შეეხება ადვოკატებს. გარკვეული პირთა წრე და მომიტევეთ მე ადვოკატების სახელს და გვარების დასახელებისგანაც თავს შევიკავებ. რა თქმა უნდა, გარკვეული დაახლოებული პირთა წრე არსებობდა, რომლებიც დობით სარგებლობდნენ იმჟამინდელი დაუშვათ მაღალი თანამდებობის პირიდან გენერალური პროკურორის ან მისი მოადგილეების დობით სარგებლობდნენ და ასეთი პირების ზეგავლენით გარკვეული პირობების შეთვლა ბიზნესმენებისათვის ან სხვა იგივე კერძო მოქალაქეებისთვის, რომელსაც კერძო საკუთრებაში გააჩნდათ ქონება, ასეთი ფაქტებიც რამოდენიმე ამ დეპარტამენტს გამოვლენილი აქვს. თუმცა ამ შემთხვევაში ეს ადვოკატი შუამავლის ფუნქციას ასრულებდა, ასე შეიძლება მოვიაზროთ. კი ბატონო, მე იმისთვის ვიკითხე, რომ ადვოკატების საქმიანობას ეს კომისია არ სწავლობს. არც იმის შეფასება არის ჩვენი უფლებამოსილება, რომელი ოჯახის წევრი როგორ იქცეოდა, როდესაც მუქარას იღებ და ჩვენ უნდა დავახასიათოთ რეჟიმი და შესაბამისად რეჟიმის მახასიათებლად რაც გამოგვადგება, ვსვამთ ამ კითხვებს და მადლობა პასუხისთვის. რაც შეიძლება ერთ კითხვაზე არ გაგეცით პასუხი. ეს არ მითხარი. ერთ კითხვაზე დამავიწყდა პასუხი და აი ზუსტად ახლა დაუბრუნდები მაგას. აი მაგალითად რო ეძახითო თავში ვისაბარებდნენ ანგარიშს. მაგალითად ყველა მიცით რომ არც შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც სხვა სახელმწიფო უწყებებს არ ულხინდათ მატერიალური ტექნიკური ბაზით და დღესაც კი არის რა თქმა უნდა სულ ახლაღანც ახალი საპატრულო პოლიციას ახალი ავტომანქანების პარკი და თელერიგი მანქანები გადაეცა. მაშინ ასე არ ხდებოდა. მაშინ კონკრეტულ საპოლიციო დანაყოფს თვითონ უნდა მოეპოვებინა ის სატრანსპორტო საშუალება, რითიც შემდეგ გადაადგილდებოდნენ. ამიტომ რა თქმა უნდა საბოლოო ანგარიში რომ მაგალითად 20 მანქანა შეიძინა ბჭყალებში, ასე ვთქვათ, გადაფორმდა შინაგან საქმეთა სამინისტროს და აქედან დაუშვათ 5 უნდა დაბრუნდეს კონკრეტულ რეგიონში ან რაიონში, რათა მოხდეს სატრანსპორტო საშუალებებით პოლიციის უზრუნველყოფა. ასეთი ანგარიშები რა თქმა უნდა პირველ პირებთან მიდიოდა. ძალიან ბევრი ავტომობილი იქნა კერძო მესაკუთრებისაგან ჩამორთმეული, გადაფორმებული ან იძულებით ნაყიდი და ნაჩუქები კონკრეტულ სამართალდამცავ სტრუქტურებზე და აქ მარტო პოლიცია არ გეგონოთ, ყველგან იშლებოდა ასეთი სურათი და შესაბამისად ეხლა როცა ავტოპარკი ახლდება და ივსება, ასეთი ანგარიში თავისთავად ლოგიკურია რომ ავიდეს პირველ პირებთან.
დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ძალიან საინტერესო მოხსენება იყო. უზარმაზარი სამუშაო გაქვთ გაწეული, ზღვა ინფორმაცია დამუშავებული, მაგრამ ამ სტატისტიკის მიმართ აქ რო ესე მშრალად არის მოწოდებული, ყველანი კარგად ხვდებით, რამდენი ადამიანის ტრაგედია დგას, რამდენი წართმეული სიცოცხლე, რამდენი ნაწამები ადამიანი და წართმეული ჯანმრთელობა, წართმეული ქონება და განადგურებული ადამიანები, რომლებსაც მთელი ცხოვრება რაც უწვალია თუცება ერთი ხელის მოწერით იქნა წართმეული. ხა თქვენს პასუხი გაეცით და რაღაცნაირად კითხვებიც მაქვს, მაგრამ რაღაცა თვითონ ის სისტემა რო დავახასიათოთ ჩემი თვალსაზრისით. ქალბატონმა თეამ რაც კითხვა დასვა და თქვენი პასუხები იყო, მაგალითად უსიტყვოდ ხდებოდა პოლიტიკის გატარება, ცდარა წარმოდგენილი სახელმწიფო ინტერესის გამო თითქოს და რაღაცა ქცევის წესად ჩამოყალიბდა და მეც გარკვეული პერიოდი მიკვირდა ის ისასტიკე რატო ხდებოდა. ან მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან. ქალბატონი აღმოვაჩინეთ ციხეში 65 წლის ქალი, მე-12 დაწესებულება იყო მაშინ მე მგონი ეს, სადაც ქალბატონები იყვნენ, რომელსაც თაღლითობა ჰქონდა ჩადენილი რამდენიმე ეპიზოდი. სულ ლაპარაკი არის 2700 ლარის ღირებულების ზარალი, რაც მიადგათ დაზარალებულებს და თუ არ ჩავთვლით ორ კონკრეტულ ეპიზოდს, სადაც ფულზე იყო დანარჩენი იყო, აი მართლა ერთი ტომარა ფქვილი რო ისესხა და ვეღარ ჩაასესხა მე ან აღარ ჩაასესხა თაღლითობაში ჩაუთვალეს ყოველ შემთხვევაში. 25 წელი ციხე 17500 ლარი ჯარიმა ბიუჯეტის სასარგებლოდ და ეს 2700 ლარი ზიანის ანაზღაურება დაზარალებულებისთვის. აი არანაირი პოლიტიკური ინტერესი ამ ქალის მიმართ არ არსებობდა. რატომ უნდა ქონოდა სახელმწიფოს ასეთი პოლიტიკა ვფიქრობდი? აი ის გაიდლაინები რა იყო, რომლის მიხედვითაც არც მოსამართლეს ჰქონდა რაიმე თავისუფლება, არც პროკურორს. პირდაპირ უნდა მიესაჯათ და ნუ ჩემი ახსნა არის შემდეგი, ქალბატონო თქვენს კითხვაზე, რომ შიში უნდა ყოფილიყო, რომ ვისაც სახელმწიფოსთან შეხება ექნებოდა, ვისაც სამართალდამცავთან შეხება ექნებოდა, ან უნდა დაეთმო რასაც ეტყოდნენ, ან უნდა იცოდა რომ მას მომავალი არ ქონდა და აი ამ ეს შიში მუშაობდა შემდეგ უკვე. ვიღაცას ბიზნესმენს რომ მიადგებოდნენ რომ ეტყოდნენ რომ შენ ახლა 3000 ლარი 3 მილიონი ლარი უნდა გადაიხადო რაღაც კონკრეტულში, ის თუ დაიწყებდა რომ იცით რა ამდენი საშუალება არ მაქვს და იქნება 2.5-ზე შევთანხმდეთ, მეორე დღეს მას აღარ ელაპარაკებოდნენ იმ 3 მილიონზე. ან ეტყოდნენ რომ 6 გაქვს გადასახდელი, ან მედიხარ ციხეში. რო მოლაპარაკებას ის არ გაებედა არავის. ეს არის სისტემა ქალბატონთია და ამ სისტემის შემქმნელი არის ერთი ადამიანი, ამას ქვია მიხეილ სააკაშვილი. ამ სისტემის რამდენიმე ხერხემალი ყავდა, თქვათ ვანო მერაბიშვილი, ზურაბ ადეიშვილი, ვინც წარმოადგენდნენ ამ ყველაფერს. ხერხემალის მათი მოგონილი სიტყვა, ხო? ეხლა სააკაშვილი რო ვახსენე, სააკაშვილთან დაკავშირებით, უბრალოდ ეს არის ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ 7 ნოემბერს მე არაფერი არ გამიგიაო. მეძინაო იმ დროს, როცა ეს ამბავი მოხდაო და იქ იყო გამოყვანილი ჯარი, თავდაცვის სამინისტროს ნაწილები, შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილებთან ერთად. იქ იყო გამოყვანილი სასჯელ ახსულების სპეცრაზმი. ვერავინ ვერ გამოიყვანდა ამას პრეზიდენტის გარდა. თავი რო დავანებოთ, რომ ყველამ ვიცით, რომ ეს უბრალოდ იტყვებოდა და სხვისთვის გადაბრალება უნდოდა. მტკიცებულებაა, ხო? ამიტომაც ამ ყველაფერს ყავს ერთი სახელი და გვარი, რომელიც ამ ყველაფრის შემქმნელი იყო. ეს ზოგადი რაც მინდოდა. ეხლა რამდენიმე კონკრეტული თემაც მაქვს. პირველი არ ეხება უშუალოდ თქვენი დეპარტამენტის მუშაობას, მაგრამ თქვენ თქვით, რომ მოდიხართ ზოგადად იმ სამუშაოთი, იმ ანგარიშით, რომელიც არის წარმოდგენილი გაკეთებული ამ წლების განმავლობაში პროკურატურაში მთლიანად და ერთი ესეთი კონკრეტული თემა მაქვს. 2006-9 წლებში უკრაინიდან სახელმწიფო საწარმო სპეც ექსპორტის ხაზით შემოტანილია დიდი რაოდენობით შეარაღება, რომელიც არ იყო კონდიციური, ან რო განმარტოთ ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს იყო უარგისი, ხშირ შემთხვევაში ჩამოწერილი, საომრად უარგისი ტექნიკა, რომელზეც გადახდილია უფრო ძვირი, ვიდრე ის ახალი ეღირებოდა, მით უმეტეს უარგისი. მე რამდენადაც ვიცი, სისხლის სამართლის საქმე აღძრულია და ძალიან მაინტერესებს რა ეტაპზეა ეს საქმე, მით უმეტეს ეს არის თემა, რომელზეც თავის დროზე ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პერიოდში საერთაშორისო პრესაში გამოქვეყნდა რაღაცა მასალები, რაღაც ჟურნალისტური გამოძიებები, რაღაც საერთაშორისო თაღლითობაზე იყო ლაპარაკი და ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, მათ შორის ყოფილი მინისტრი კეზერაშვილი, მსჯავრდებული უკვე საქართველოს მართლმსაჯულების მიერ და ბრალდებული რამდენიმე საქმეზე
და ცხადია ამაშიც დარწმუნებული ვართ, რომ აქ ეზერაშვილი მარტო ვერაფერს ვერ იზამდა, რო არ ხოვდოდა მფარველი მაშინდელი პრეზიდენტის სახით. ძალიან მაინტერესებს აი ეს საკითხი გამოძიებაში რა ეტაპზეა, შეიძლება დღეს არ გქონდეთ თქვენ ამაზე პასუხი, თუმცა დაგვაინტერესებს ქალბატონო თეა პროკურატურიდან ამაზე მასალები და მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა კომისიამ ამაზე ბევრი უნდა ვიმუშაოთ. ერთი კონკრეტული თემა მაინტერესებს, ეს არის თქვენ ლაპარაკობდით წამების საქმეებზე, ზილების რევოლუციად წოდებული საქმე, სადაც დაკავებული იქნა არაერთი ადამიანი, აბსოლუტურად შეთითხნილი ბრალდებებით, ზოგიერთი მათგანი გამოვიდა შემდეგ სწორედ როგორც პოლიტიკური პატიმარი საპატიმროდან, მას შემდეგ რაც ჩვენ გავიმარჯვეთ და თითოეული ეს ადამიანი იყო უსასტიკესად ნაწამები. ესენი არიან ჩემი თანამებრძოლები, ჩემი თანაპარტიელები მაშინ, ჩემი მეგობრები და კარგად ვიცი მათი საქმეები. აი, ისეთი წამებები გაიარეს, რომ არ თითქოს შეჩვეული ვართ რაღაცებს, მაგრამ აი რომ მოვიწვიოთ სხდომაზე და თვითონ მათ მოვაყოლოთ, უბრალოდ მოსმენა არის შეუძლებელი, შემზარავი ამბებია და კარგი იქნება დამიკავშირდნენ სხვათა შორის ეს ადამიანები და თქვენს რომ მზად არიან მოვიდნენ და მოგცენ ჩვენებები კომისიის ფარგლებში და ესეც არის ერთი ისეთი საქმე, რომელზეც ასევე გამოძიება არის მნიშვნელოვანი. მე არ ვიცი, ახლა ვიცი, რამდენად შეიძლება ეს საქმე სისხლის სამართლებრივი დევნის საფუძველი იყოს, მაგრამ რა მე ესე ღალატისმეს ვერაფერს დავარქმევ, როდესაც ოკუპაცია ხდება საქართველოს ტერიტორიების გარკვეული ნაწილების და იმ ტერიტორიების ერთეულების ხელმძღვანელები, გუბერნატორები, მაშინდელი გოროზია სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი და ვარძელაშვილი შიდა ქართლის უბრალოდ ემსახურებიან პირდაპირ ეთერშითან როგორც მძღოლები რუს გენერლებს, ოკუპანტ გენერლებს, ეუბნებიან რომ მობრძანდით ბატონო გენერალო, დაბრძანდით თვითონ საჭესთან ზის და დაატარებს იქით და ესეც არ ვიცი მთლიანობაში როცა 2008 წლის ომის თემაზე მივალთ, მე მგონი ასეთი ფაქტებიც არ არის უმნიშვნელო იმ დამოკიდებულების გამოსარკვევად, რაც ჰქონდა მაშინდელ ხელისუფლებას ოკუპანტთან და ოკუპაციასთან. მადლობა. ბატონო, რაც შეეხება პირველ კითხვას. ასეთი ფორმულირებით საქმე თუ გულისხმობთ ყვარლის იზოლატორის საქმეს, როდესაც ძილის საშუალებას არ აძლევდნენ ადამიანებს. მაშინ შემიძლია მაგ საქმეზე დეტალურად გასაგებია, ვინაიდან ჩვენი დეპარტამენტის გამოძიებულია, მაგრამ ასეთი ფორმულებით სხვა ფორმულება ხო არ აქვს მაგ საქმეს? ტელევიზორით რაც გამოაცხადეს მაშინ ეს არის ლაპარაკი 2011 წელზე და 2010 წლის ბოლო ან 2011 დასაწყისი და არქოს ზილების რევოლუცია და თვითონ საქმეს რა ქვია ზუსტად არ ვიცი. ზილები. მე ცოტა სხვა რუსული ავტომანქანა ზილი. გასაგებია. სამწუხაროდ მაგ საქმეს მე ინფორმაციას ახლა ამჟამად არ ვფლობ და შესაბამისად დაინტერესების შემთხვევაში შეგვიძლიათ წერილობით მოგაწოდოთ. მე ცოტა სხვა რამე გავიგე და იქ არადამიანური დამამცირებელი მოპყრობის საქმე იყო და ის არ ჩვენ დეპარტამენტს ჰქონდა და სამება მიმდინარეობდა მერვე საპრობილეში. კი ბატონო, მოინიშნეთ თუ შეიძლება. შემდეგი წევრებს მიმართავ შეკითხვები, ბატონო ილია, გთხოვთ. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის და საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. მე მაქვს რამდენიმე კითხვა, პრინციპში ერთმანეთთან კავშირშია ეს კითხვები. ეს ქონებები, რომელიც ესეთი სახით იყო ჩამორთმეული, ერთ ადგილას გროვდებოდა თუ ყველას თავისი რაღაც ადგილი ჰქონდა, სადაც ამას აგროვებდნენ? ყველა შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურებში გროვდებოდა თუ კერძოდაც იყო ესეთი შემთხვევები, რომ გადაგროვდებოდა და თუ გვაქვს ინფორმაცია მერე ამ შეგროვებული ქონების ბედი როგორ წყდებოდა ხოლმე, ან რანაირი მიმდინარეობა ჰქონდა მომავალში ამ ჩამორთმეულ ქონებას. მადლობა. კი ბატონო. პირველ რიგში დავიწყებთ იმით, რომ თუ ქონება ექცეოდა სახელმწიფო საკუთრებაში, რა თქმა უნდა ის ქონების მართვის, ანუ ეკონომიკის სამინისტროს ქონების მართვის სამსახური ჩადგებოდა საქმის კუთხით, თუ რა ქონება
გადადიოდა სახელმწიფოს საკუთრებაში და რა თქმა უნდა სახელმწიფოს საკუთრებაში ხდებოდა ამ ქონების აკუმულირება საბოლოო ჯამში. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც საუბარი იყო მოძრავ ქონებაზე. მაგალითად, როგორც მე უკვე აღვნიშნე, ავტოსატრანსპორტო საშუალებები იშლებოდა საჭიროების მიხედვით. შეიძლება, მოდი ასეთ მაგალითს ვიტყვი, შეიძლება თბილისის პოლიციის ხელმძღვანელის მოთხოვნით ეყიდა თავშად 20 მანქანა, მაგრამ საბოლოო ჯამში სამეგრელოში წასულიყო სამხარეო პოლიციაში 3 მაგალითად რაჭაში და ასე შემდეგ. ანუ აუცილებელი არ იყო ასეთი ქონების მომთხოვნის დანაყოფს მოხმარებოდა. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად მოთხოვნილი მანქანები გადანაწილა პროკურატურაზე, იუსტიციის სამინისტროზე, საჯელახშულების დაწესებულებაზე, ეკონომიკის სამინისტროზე სხვა. ანუ ქონება ერთ ადგილზე, ერთ სტრუქტურაში არ იყრიდა თავს. მოძრავი ქონების განაწილება ხდებოდა, ხოლო უძრავი ქონების, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე ხდებოდა, საიდანაც შემდგომ ნაწილი პირდაპირ მიყვილის წესით, ნაწილი სააუქციონო წესით, ანუ აუქციონზე გატანის წესით სხვისდებოდა. ის ქონებები, რაც დაბრუნებული იყო, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს საკუთრებიდან, ანუ ბალანსზე არსებული ქონებების ბაზიდან მოხდა მათი დაბრუნება. რაც შეეხება იმ კითხვის იმ ნაწილს, სადაც ბრძანეთ, რომ ხომ არ იყო შემთხვევა, როდესაც არა სახელმწიფოს, არა საკუთარი კეთილდღეობისთვის ხდებოდა დაუშვათ ბიზნესის იძულება და ასე შემდეგ. შემიძლია გითხრათ, რომ დიახ იყო ასეთი ფაქტებიც, მაგალითად მე ვახსენე დასავლეთ საქართველოს მთავარი სამმართველოს კონტაზვერვის უფროსის მოადგილე მივეცით პასუხისგებაში 4 ეპიზოდზე, ამ 4-დან 3 შემთხვევაში მან თანხები სხვადასხვა ბიზნესმენებს გამოძალა და ეს თანხები არსად არ წაუღია, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტში არ შეუტანია. ასევე მანვე 2 Toyota Land Cruiser-ისა და Mitsubishi Pajero-s მარკის ავტომობილების შეძენა აიძულა, რომელიც რა თქმა უნდა სახელმწიფოს გადაეცა და ბალანსზე აიყვანა მე კონკრეტულმა სტრუქტურებმა. ანუ ასეთი შემთხვევებიც გვხდება რა თქმა უნდა. გამარჯობათ, მოგესალმებით. სულ ერთწუთიანი მცირედი რეპლიკით შემოვიფარგლები, ის რაც ბატონმა ირაკლიმ მისაუბრა ახლა და ბატონმა სოზარმა, ქალბატონმა თიამ ამ ყველაფერს პრინციპში საზღვრის საერთაშორისო სასამართლომ დაარქვა სისტემური დანაშაული. ანუ ის რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ბატონო ირაკლი, ეს არის ფაქტები, რა თქმა უნდა, გამომტყუნებელი განაჩენებით და ჩვენ ამ კომისიის შექმნამდე სხვათა შორის არაერთხელ გვითქვამს, რომ უამრავი მტკიცებულება უკვე არსებობს იმისთვის, რომ ეს რეჟიმი შეფასებულიყო, თუმცა რა თქმა უნდა, დამატებითი მტკიცებულებებიც საჭიროა, რასაც ეს კომისია აუცილებლად მოიპოვებს და ეს კიდევ ერთხელ საზოგადოებას მინდა შევახსენო, ის რაც ახლა ჩვენ მოვისმინეთ ამ 1 საათის განმავლობაში არის პირდაპირი მტკიცებულება იმის, რომ ეს პოლიტიკური რეჟიმის შეფასება უკვე უნდა მოხდეს ამ კომისიის დასრულების თანამედროვე. როგორი მოხდება, ამას ალბათ საზოგადოება უკვე კარგად ხვდება. თქვენი საუბარი თავიდან ბოლომდე შეიძლება ითქვას, რომ არის ამისი საფუძველი და დიდი მადლობა თქვენ, რა თქმა უნდა, იმ შრომისთვისაც გაწიეთ და ზოგადად რასაც აკეთებთ. მადლობა. ბატონო ირაკლი, გარკვეულწილად ნაწილობრივ ბატონ ილიას კითხვას როცა გაეცით პასუხი საუბრეთ ამაზე, მე მინდა ესეთ საკითხს შევეხო. მოგეხსენებათ, ძალიან გავრცელებული პრაქტიკა იყო მაშინ საპროცესო შეთანხმებები და თანხების მიმართვა გარკვეულ ფონდებში. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, სხვადასხვა ფონდები იყო, სხვადასხვა ფონდებში ხდებოდა თანხების მიმართვა. ხშირ შემთხვევაში ჩემი კოლეგა ადვოკატების პრაქტიკიდან გამომდინარე მაქვს ინფორმაცია, რომ პირად ანგარიშებზეც ხდებოდა ხოლმე თქვენს დეპარტამენტში უშუალოდ თუ ქონიათ შეხება ამ საკითხებთან დაკავშირებით და რამდენად სისტემური იყო ეს და თვითონ ეს ფონდები, ამ ფონდების საქმიანობა შემდგომ რა მიმართულება ქონდა ამ თანხებს, ამის შესახებ ხომ არ ქონიათ გამოძიებისას მტკიცებულებები და თქვა თუ არ დაგიდგენიათ გარკვეული ფაქტები. ნამდვილად არსებობდა ასეთი ფონდები, სადაც ხდებოდა თანხების აკუმულირება, სამართალდამცავი სტრუქტურების განვითარების ფონდი იყო და სხვადასხვა მიზნობრივი დანიშნულებით ხდებოდა ხარჯვა. ჩემს დეპარტამენტში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ ეპიზოდად, ერთ-ერთ საქმეში არის აღნიშნული ფონდების საქმე, მაგრამ ეს საქმე არის მიმდინარე
შესაბამისად, მე დეტალების დასახელებისაგან, რა თქმა უნდა, თავს შევიკავებ და მათ შორის იმ გვარების დასახელებისაგან, რომელიც ნაწილობრივ თუმცა საჯაროა, მაგრამ ჩემი მხრიდან არ იქნება ახლა ჯერ დაუსრულებელ საქმეზე წინასწარ გარკვეული რაიმე კომენტარის გაკეთება. კი ბატონო, დიდი მადლობა, თუმცა თვითონ ფონდების ჩამონათვალი ალბათ შეგიძლიათ რომ შემდეგ მოგვაწოდოთ, რაც ალბათ არ არის დაფარული ინფორმაცია. იმდინარე საქმეზე, რა თქმა უნდა, მეტი დეტალი ვერ იქნება მოწოდებული. ბატონ ალექსანდრეს ამ ეტაპზე ხომ არ სურს რაიმე დაამატოს და გავაგრძელებთ შემდეგ. მოგესალმებით, წარმატებებს უსურვებთ თქვენ კომისიას და ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტრომ მზაობას გამოვთქვამთ, რომ ნებისმიერი ინფორმაცია, რაც საინტერესო იქნება კომისიის საქმიანობისთვის მოგაწოდოთ, როგორც წერილობით, ასევე ზეპირი ფორმით. რაც შეეხება ჩვენის მხრიდან ბუნებრივია პროკურატურასთან ერთად აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა საკითხებზე, ძირითადად ჩვენ უკვე დასრულებულ საქმეებთან მიმართებაში გვაქვს საერთო, ასე ვთქვათ, სამუშაო, რაც გულისხმობს იმას, რომ მიყენებული მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურების კუთხით არაერთ სასამართლო პროცესში ვარ ჩართული, სადაც იყო შემთხვევები, როგორც აღინიშნა ავტომობილების ჩამორთმევის და გვიწევს ამ შემთხვევაში უკან დაბრუნება იმ პირებისთვის, ვისაც უკანონოდ ჩამოართვეს თავის დროზე, ასევე უძრავი ქონების საკითხებთან მიმართებაში. ეს არის ყველა მიმდინარე სასამართლო ღია პროცესები და ღია გადაწყვეტილებები არსებობს. იყო შემთხვევები, როდესაც კერძო მიწაზე აშენდა პოლიციის შენობა მათ შორის და მოგვიწია ჩანაცვლება სხვა ქონებით დაზარალებული პირისთვის. გარდა ამისა, იყო შემთხვევები, როდესაც არაერთი თანამშრომელი იქნა, ასე ვთქვათ, ჯერ დანაშაულის გამო განაჩენი დადგა, გაათავისუფლეს სამსახურიდან, თუმცა აღმოჩნდა, რომ უკანონოდ მოხდა მათი მსჯავრდება, მოგვიწია ამ ადამიანებისთვის როგორც კომპენსაციის გადახდა, ასევე სამსახურში დაბრუნება და სხვა უამრავი უკანონო ქმედებები, რომლებზეც უკვე მიმდინარე პროცესებია სასამართლოში და თუ კი კომისია დაინტერესდება, ბუნებრივია ჩვენ მზად ვართ, რომ თითოეულ საქმეზე დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ. დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე, თუ წევრებს არ აქვს სხვა შეკითხვები, მე ასე გამოვა რომ ბოროტად ვიყენებ ჩემ თანამდებობას კითხვების ნაწილში. და ასევე ჩემი კომისიის დივანიც. ვერ გეშვებით, იმიტომ რომ იმდენი საქმე გაქვთ გამოძიებული, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა ინდივიდუალურ საქმეებზე თქვენთან საუბარი, არამედ ამ საქმეების ფონზე გამოვკვეთოთ ის, რაც იყო ზოგადი სურათი, რომ რეჟიმი დახასიათდეს. ამიტომ მე სამი კითხვა მაქვს, არასრულწლოვნებთან ხო არ იყო რომელიმე საქმე დაკავშირებული, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ბავშვთა უფლებებზე და არასრულწლოვანს როგორ ექცეოდა რეჟიმი, ამას დაუთმოთ გარკვეული დრო. ციხეები რომ იყო გადატვირთული არასრულწლოვნებით, ეს სტატისტიკა არსებობს და გასაგებია, მაგრამ თქვენ რომ იძიებდით იმ საქმეში ხომ არ არის სადმე არასრულწლოვნის ინტერესი, რომ ამ საქმით კიდევ მეტად დავინტერესდეთ და მოგმართოთ ასეთ შემთხვევაში. თქვენ ახსენეთ ფიროსმანის ორი ნახატი და თუ გაქვთ რომ გითხრათ თუ არა და შემდეგ რო გითხრათ რომელ ნახატებზე იყო საუბარი, არა მესაკუთრეები, არამედ თვითონ ნახატები თუ გაქვთ. და ეს დღეს არ არის, რა თქმა უნდა, სასწრაფო. და ბოლო შეკითხვა. მე როდესაც ქართულმა ოცნებამ გამომიცხადა ნდობა და დავინიშნე იუსტიციის მინისტრად, მაშინ სამინისტროში დამხვდა სია შედგენილი ბატონი ზურა ადეიშვილის მიერ და ამ სიას მოფერებით საჯარო მოხელეები ეძახდნენ კეთილი ბიძიების სიას. კეთილ ბიძიაში იგულისხმებოდა ის ბიზნესმენი, რომელიც ვითომდანებაყოფლობით მოვიდოდა სამინისტროში და გადაწყვეტდა, რომ სამინისტროსთვის ესადღვის თავისი ქონება ეჩუქებინა სამინისტროს გამოყენებისათვის. აი როგორც მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს შემთხვევა ახსენეთ, რომ აიძულებდნენ და საკუთარ მანქანას დაათმობინებდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მოხმარებისთვის ან ძალით აყიდინებდნენ და გადააცემინებდნენ, ასე იყო იუსტიციის სამინისტროს შემთხვევაშიც. მაგალითად იყვნენ ამ სიაში კეთილი ბიძიები, ბიზნესმენები, ვინც ააშენებდა უფასოდ იუსტიციის სამინისტროს პარკინგს, ვინც ააშენებდა შეღავათიანი პირობებით
წაგებაზე იმუშავებდა, მაგრამ მაინც რომელიღაც იუსტიციის სასწავლო ცენტრის ფილიალს და ასე შემდეგ. ასევე იყვნენ ისეთი ბიძიები, რომლებიც თვითონ ეძახდნენ ასე და თვითონვე აჯერებდნენ თავის თავს, რომ ესენი იძულებული ადამიანები კი არ იყვნენ, არამედ კეთილები იყვნენ და სიასაც ასე ერქვა, კეთილი დაცინვით, რა თქმა უნდა. ესეც მახასიათებელია რეჟიმის, რომ ადამიანს აუბედურებ, აიძულებთ და კიდევ ისე იქით დასცინი. იყვნენ ბიძიები, რომლებიც როგორც თავად ეძახდნენ, მაგალითად მთელი წლის სამყოფ პრინტერისთვის ქაღალდს ჩუქნიდნენ სამინისტროს უფასოდ. ასეთი სიები თუ შეხვედრიათ სადმე, ან თვითონ ეს ინსტიტუტი თუ მოგხვდათ თვალში, ამ ფორმით თუ სხვა ფორმით, იუსტიციის სამინისტროს ნაწილში, შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილში თქვენ ფართოდ ისაუბრეთ და ეს ცნობილი ფაქტია და გასაგებიც არის. ესე იგი, კეთილი ბიძიების სია, რომელიც ურადეშულმა შეადგინა და იძულების წესით ართმევდა სამინისტროს მოხმარებისთვის ადამიანებს ქონებას, არასრულწლოვნებთან დაკავშირებული შეკითხვა და ფიროსმანის ორი ნახატის დასახელება თუ გახსოვთ, თუ არა და იქნებ მოგვაწოდოთ. და აბრაკახური ღვინო, ესეთი დასახელებით. რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენ კეთილ ბიძიებს, ახლა სია არ შემხვედრია ნამდვილად ასე ჩამოწერილი რომ ეს და ეს პირები ნუმერაციით, მაგრამ ასეთი ბიზნესმენების არსებობა რომ ფაქტი არის, არა მარტო იუსტიციის სამინისტროს, არამედ სხვადასხვა პროექტების განხორციელების, როგორც იყო გზები, პოლიციენობები, თუნდაც რაბათის მშენებლობა და ასე შემდეგ, ასე შემიძლია დავადასტურო. რაც შეეხება არასრულწლოვნების ზე მიმართ განხორციელებულ ძალადობას არ ადამიანურ მოპყრობას, აქაც გიპასუხებთ, რომ აღნიშნული საქმეები საგამოძიებო ნაწილის ქვემდებარეობაში დარჩა და რა თქმა უნდა, იქ იმ საქმეებში, ანუ სხვა დანაყოფზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, იქნება არასრულწლოვან შეავდებულთა ან დროებით მოთავსების იზოლატორებში მოთავსებულ პირთა მიმართ განხორციელებული არადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის ფაქტები. თუმცა მათი სტატისტიკა და ეს მეთოდოლოგია დაუშვათ მათზე როგორი ხორციელდებოდა, ჩემთვის ამ ეტაპზე უცნობია და შესაბამისად სხვა დანაყოფის ქვემდებარე იყო ეს საქმეები. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ძალიან ბევრი ქართველი ჯარისკაცი და ოფიცერი იქნა დათხოვნილი, ზოგიც დაპატიმრებული, ზოგიც ნაწამები, მაგრამ დათხოვნას ჰქონდა განსაკუთრებით მასობრივი ხასიათი, თითქოს იყო მცდელობა შექმნილიყო წარმოდგენა, რომ აი ამათზე გადატეხილიყო ჯოხი, თითქოს ესენი იყვნენ დამნაშავე 2008 წლის ომის ტრაგედიაში და თქვათ მარცხში და ამაზე თუ არსებობს რაიმე მასალები პროკურატურაში, შეიძლება თქვენს დეპარტამენტში უშუალოდ არა, მაგრამ თუ იცით ამის შესახებ, თუ არა და კარგი იქნება, მოვიკითხოთ და გამოვითხოვოთ ეს ინფორმაციაც. კი ბატონო, ალბათ თქვენ გაქვთ ხედველობაში დაუშვათ იგი ასეთ მასობ ერთიანი სახელწოდების ქვეშ რომ მიმდინარეობდეს, როგორც თქვენ ნახსენეთ, ასეთი საქმე რამდენიც მე ვიცი არ არის, მაგრამ ცალკეული საქმეები, ცალკეულ პირებზე, მაგალითად იგივე სერგო თეთრაძის წამება და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ესეთი საქმეები არის და გამოძიებულია და გარკვეულ საქმეებზე განაჩენების დგას და გარკვეული გამოძიებებიც მიმდინარეობს, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ანუ ასეთი ქოლგის ქვეშ საერთო სათაურით არა, მაგრამ სათითაო ფაქტებზე კი ბატონო. ბატონო ირაკლი, ბატონო ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ თქვენი შეწუხება შეიძლება მოგვიწიოს, შეიძლება არ მოგვიწიოს, ხდომაზე მობრძანებას გულისხმობ, მაგრამ ის რაც ნამდვილად მოგვიწევს არის თქვენთან თანამშრომლობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აუდიო, ვიდეო თუ მატერიალური სხვა სახით არსებული თქვენი საარქივო მასალები, რაც შემონახულია. გასახსენებლად ისიც კმარა მაგალითისთვის, რომ როდესაც ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აღვნუსხეთ ერთის მხრივ დანაშაულის დამადასტურებელი ფარული ჩანაწერები, ისინი საზოგადოებაში ზოგჯერ დამკვიდრებული აზრის საპირისპიროდ არ განადგურებულა, ისინი გადაეცა პროკურატურას და არაერთი განაჩენს დაედო საფუძვლად.
მაგრამ იყო მეორე წყება ფირების, რომელიც სხვადასხვა ცნობადი სახის თუ უცნობი ადამიანის პირადი ცხოვრების, მათ შორის სექსუალური ცხოვრების ჩანაწერებს წარმოადგენდა და ისინი, იმიტომ რომ საქმის გამოძიებისთვის ღირებულება არ გააჩნდა და უფრო დიდ სიკეთეს აზიანებდა, რაც არის ადამიანის პირადი ცხოვრების შეულახავობა, იქნა კანონით დადგენილი წესით განადგურებული. ამ ნაწილში მაგალითად მოსამომავლოდ საინტერესო იქნებოდა ვინ აწარმოებდა ამ ჩანაწერებს, ჩვენ მაშინ ვიცით რომ ასე გამოიკვეთა რომ ამას არა რომელიმე კუდიან უშიშროების სამსახური აკეთებდა, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროს PR დეპარტამენტის ფუნქცია იყო ეს. სწორია, არასწორია და ასე შემდეგ ეს ყველაფერი სამომავლოდ ალბათ წერილობით გამოვითხოვთ ჩვენ და დაგვჭირდება და არა მხოლოდ ეს, ამიტომ ჩვენ მხოლოდ ახლა ვიწყებთ თქვენთან კეთილთანამშრომლობას. უღრმესი მადლობა რომ ამის დასტურად თქვენ მობრძანდით, ბატონ მინის დაუდასტურეთ ჩვენი პატივისცემა, მას დიდი პასუხისმგებლობა აქვს ისედაც, მაგრამ კონკრეტულად ამ დღეებში ჩვენს ქვეყანაში მშვიდობიანობის უზრუნველსაყოფად, მადლობა თქვენ. ბატონო ირაკლი, კიდევ ერთხელ თქვენს თანამშრომლებს თქვენ მადლობა. 67 მილიონი ლარის ღირებულების ქონებაა დაბრუნებული. არაერთ უსამართლოდ გასამართლებულ ადამიანს 130-მდე პირს, მათ შორის ქალებს, ვინც უკანონოდ იხდიდა სასჯელს იმ უბედურებაში და წამებაში, სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში თქვენ მიეცით შვება და ადამიანისთვის უფრო დიდი შვება არ არსებობს, როდესაც უსამართლოდ იჯდა ციხეში და ერთ დღეს ხელში დაიჭერს თავის გამამართლებელ განაჩენს. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა და ყველა იმ მსხვერპლის სახელით თქვენ მადლობა, ვის მიმართაც თქვენ სამწუხაროდ, მაგრამ ასეთი იყო რეალობა, დაადგინეთ დამამცირებელი არაადამიანური თუ წამების, მოპყრობის თუ წამების ფაქტი. ეს საქმეები ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ რეჟიმი და მისი პოლიტიკური თანამდებობის პირები დავახასიათოთ და რასაკვირველია წერილობითი პროცედურის ფარგლებში დაგვჭირდება გავაგრძელოთ თქვენთან თანამშრომლობა, რისთვისაც წინასწარ გიხდით მადლობას.